ისტორია, რომელსაც ახლა გიამბობთ, ჟრუანტელს მოქვრით. მარიამი წლის და 8 თვის იყო, როდესაც ოთახიდან გაიპარა და ეზოში გამავალ წყლის არხში ჩავარდა. როდესაც უბედურმა დედამ ბავშვი არხიდან ამოიყვანა, გოგონა ფაქტობრივად მკვდარი იყო. ექიმები გადარჩენის 1%-იან იმედსაც კი ვერ იცრეოდნენ. თუმცა ღვთისმშობელმა მარიამმა ნამდვილი სასწაული მოახდინა თავისი მოსახელე გოგონასთვის და ბავშვი ისევ ამ სამყაროს დაუბრუნა. იმ წყეული დღის შემდეგ გოგონას კიდურები აი ასეა დაკრონჩხული. ბავშვი მარჯვენა ფეხს საერთოდ ვერ ხრის, ხოლო მარცხენას ვერ შლის. მტერფით შებრუნებული აქვს. ტკივილებისგან იტანჯება. ორმაგი უბედურება ისაა, რომ შველასაც კი ვერ იტყობს, რადგან იმ აღბედითი დღის შემდეგ გოგონას მეტყველება არ შეუძლია. არხში ჩავარდნის დროს ბავშვისთვის ჟანგბადი აღარ მიეწოდებოდა. ამან თავის ტვინის დაზიანება გამოიწვია. მარიამს ესაჭიროება საზღვარგარეთ ოპერაცია თავზე, რისი საშუალებაც შეჭირვებულ ოჯახს არ აქვს. მას ასევე ესაჭიროება სამი ოპერაცია მარცხენა და სამი ოპერაცია მარჯვენა ფეხზე, რათა ბავშვის ფეხები ერთმანეთზე გადახლართული აღარ იყოს. სრულიად თუ ვერ გაიაროს, ჯოხითაც მაინც გაიაროს ბავშვმა. ყოველთვის ხომ ჯანმრთელი არა ვარ მე. მინდა რომ ბავშვი დამოუკიდებელი იყოს და მის თავს მან მიხედოს. მარტო მე კი არა, ყველას ბავშვი კარგად ამყოფოს ღმერთმა. და არც ერთ დედას არ ნახოს ასეთი ტრაგედია. აღდგომის დღესასწაული ახლოვდება. ღვთისნიერო ადამიანებო, ფონდში დარწმუნებულები ვართ, რომ თქვენ ნამდვილ სასწაულს მოახდენთ და შეძლებთ, რომ მარიამი საზღვარგარეთ გაუშვათ გამოკვლევებზე. ასევე გვჯერა, რომ ოპერაციის თანხასაც შევაგროვებთ, რომელიც ფონდიდან პირდაპირ საზღვარგარეთის კლინიკაში გადაირიცხება. მოდით მიზანი დავისახოთ, რომ აღდგომის დღესასწაულზე ჩვენი წილი სასწაული მოვახდინოთ ამ საბრალო ბავშვისთვის. იესო ხომ კაცთა მოდგმის ცოდვების გამო სასყიდად ეწამა. ახლა კი ჩვენ გავახაროთ იესო ჩვენი კეთილი საქმეებით. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.